მოგესალმებით, ჩვენი გუნდის სახელით მინდა გავაკეთო შემდეგი განცხადება. მოგეხსენებათ, 7 თვის უკან პარტია ერთიანი ნაციონალურ მოძრაობაში ჩატარდა თავმჯდომარის არჩევნები, რის შედეგადაც განხორციელდა მენეჯმენტის ცვლილება. არსებული 7 თვის განმავლობაში ახალციხეში არსებულ ფრაქცია ერთიანი ნაციონალურ მოძრაობასთან არანაირი კომუნიკაცია არ შემდგარ ახალი მენეჯმენტიდან ჩვენი განსხვავებული პოზიციების გამო. მივიღეთ გადაწყვეტილება, დავტოვოთ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გადავიდეთ დამოუკიდებელ დეპუტატებად, სადაც ასევე შეუპოვრად გავაგრძელებთ ჩვენი მხარდამჭერების და ამომრჩევლების ნებას პროდასალური საქართველოს შენობის კურსით.